კი გეგონოთ, რომ მოდის კვირეულებს მინიმუმ ერთი სეზონით დაემშვიდობეთ, ძალიან შემცდარხართ. სოფოჭყონიამ საქართველოში ახალი ბრენდი Mercedes-Benz Fashion Week-ი შემოიტანა. ავტანდილი თამუნა ინგოროყვა და თუნა სულიკაშვილი, ჯიჟი რეჯინი, გლაკო ბუკია. ეს იმ ადამიანთა მცირე ჩამონათვალია, რომლებიც 1 მაისიდან Mercedes-Benz-ის მოდის დღეებში ჩაერთვებიან. Berlin's, New York's, Stambul's, Miami's, ავსტრალიასა და რუსეთს საქართველოს შეუერთდა. Mercedes-Benz-ის Fashion დღეები სტარტს 1 მაისს აიღებს და 6 მაისს დასრულდება. ნერი განსხვავება არ იქნება, მხოლოდ განსხვავება იქნება სახელწოდებაში. Week-ის მაგივრად იქნება Days, მაგრამ ჩვენ გვაქვს 6-ის სრული დღე. 6 დღეშიც ვერ ვეტეოდით, იმდენი სურველი იყო და იმდენი მონაწილე იყო არა მარტო საქართველოსთან. ხას უსვამ, რომ ჩამოდის ის წამოდენ ის სტუმრები, რომლებსაც კონკრეტული დავალება აქვს, რომ უნდა გააშუქონ. მე შემიძლია დავადასტურო, როგორც Mercedes-Benz-ის ოფიციალური წარმომადგენლობის საქართველოსში აღმასრულებელ დირექტორს, შემიძლია დავადასტურო, რომ ეს ნამდვილად Mercedes-Benz-ის მიერ ორგანიზებული ღონისძიებაა. სული იყო და მომავალში ისინი გეგმავენ ასევე ჩამოსვლას და უფრო აქტიურად ჩართვას თბილისში Fashion Week-ში, ვინაიდან ეს არის პირველი ღონისძიება. ეხლა ვატარებ ბუნებრივია სტანდარტების მიხედვით, მაგრამ შემდგომ უკვე ველოდებით რაღაც კორექტირებები ალბათ აუცილებლად იქნება. ყველაზე ცნობილი კომერციული და წარმატებული დიზაინერების უმეტესობა ახალ პროექტში ერთვება. სწორედ ამიტომ ზემოთ ჩამოთვლილი სახელები დათუნა სულიკაშვილი, ავთანდილი, თამუნა ინგოროყვა თუ კიდევ არაერთი სხვა თბილისის მოდის კვირეულზე არ გამოჩენილა. სოფოს სახელიც რა თქმა უნდა მოქმედებს. ასევე დამატებით Mercedes-ის სახელი, იმიტომ რომ Mercedes-ი ჩემთვის ასოცირდება ხარიზხთან და რაღაცა წინსვლასთან. და ფიქრობ, რომ ყველა დიზაინერისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის, იმიტომ რომ ეს არის საერთაშორისო პროექტი. და ფიქრობ, რომ ამ პროექტს აქვს ძალიან დიდი შანსები, ანუ დიზაინერებს, რომ გავიდნენ საზღურებს, ფარგლებს გარეთ. სეზონი დაემთხვა ძალიან კარგი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დიზაინერს აწყობდა კონკრეტულად ეს რიცხვები და ზოგადად მაისი, სოფოჭყონიას სახელმა იმოქმედა, იმიტომ რომ სოფო მრავალი წელია თანამშრომლობს ქართულ დიზაინერებთან და ძალიან კარგად და წარმატებით გამოსდის ეგ როგორც საქართველოსში, ასევე საზღურებს გარეთ. სპეციალურად Mercedes-Benz Fashion Week-ისთვის საქართველოს ნიუ-იორკიდან დაუბრუნდა ახალგაზრდა დიზაინერი ლაკო ბუგია. ერთობლივ პროექტს წარმოადგენენ ასევე ჯიჯი რეჯინი და სიმონ მაჩაბელი. ამ პროექტში ვერთვები, ვაკეთებ ინსტალაციას, რომელიც იქნება ფილმის სახით და როგორი იქნება ალბათ ნახავთ თვითონ გახსნაზე. რაც შეეხება კოლექციას, ეს არის კოლექცია, რომელიც მე ვაჩვენე ნიუ-იორკის მოდის კვირაულზე და ჩემი აზრით ყველაზე საინტერესო იქნება ჩემი მხრიდან ამ კოლექციის ჩვენება, იმიტომ რომ თვითონ Mercedes-Benz-ის ნიუ-იორკის Fashion Week-ზე იყო წარდგენილი და Mercedes-Benz-ის მოდის დღეები ხელოვნების ფესტივალ Art Georgia-სა და საერთაშორისო კონკურს B-Next-ს გაერთიანებს. საქართველოს Vogue-ის ფრანგული თუ იტალიური გამოცემები, New York Times-ი, Paper Magazine-ი, Huffington Post-ი და მრავალი სხვა გამოცემა ეწვევა. მოდის კვირაულის ძირითადი ვენიუ Expo Georgia, თუმცა გამოფენებისა და ჩვენების ნაწილი სხვადასხვა ახალ ლოკაციაზე გავა. წლების წინ ეულად დარჩენილ თბილისის მოდის კვირაულს ახალი ძლიერი კონკურენტი Mercedes Fashion Week-ის სახით გამოუჩნდა.